მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ ვაგრძელებთ მიმოხილვებს და დღეს ჩვენი მიმოხილვის სტუმარი არის, თუ შეიძლება ესე ითქვას, დასპონსორებული ვიდეოა ეს, ანუ სპონსორებმა გამომიგზავნეს ეს მშვენიერი გეიმერული კლავიატურა, ესეთი პატარა, მოხერხებული, რა თქმა უნდა არის მექანიკური, რა თქმა უნდა არის RGB განათებით და ეს კლავიატურა არის TKL ტიპის კლავიატურა, მაგრამ მე ვიტყოდი რომ TKL-ზე პატარა კლავიატურაა, აი ესეთი, ყუთი გამოიყურება, ну ცოტა შელახულია ყუთი, მეგობრებო, ეთყობა ტრანსპორტირების დროს ცოტა ხო ხდებით, როგორც ხდება ხოლმე, ეთყობა მოიქნია ვიღაცამ. იმედია მუშაობს, იმედია დაუზიანებელია და მოკლედ, როგორც ხედავთ, ქვია Magic Refiner, ესეა თეო? Magic Refiner. Refiner, okay. და მოდელი არის MK14 68 case, ეს ნუ 68 ღილაკია აქ მეგობრებო და მოკლედ, კარგით, მეტი ისეთი არაფერი არის ყუთზე და გავხსნათ ყუთი, ვნახოთ რა დევს, რა კომპლექტაციაა და ასე შემდეგ. ნუ ესე გვხვდება მოკლედ კლავიატურა. გადავდოთ გვერდზე. აქ ესეთი ინსტრუქცია, მოკლედ აქედან ჩვენ გვასწავლიან თუ რომელი ღილაკების კომბინაცია რას წარმოადგენს, ანუ მოგეხსენებათ რომ ღილაკების კომბინაციით იცვლება მაკრო კლავიშები შეგვიძლია დავაპროგრამოთ, ასევე შეგვიძლია განათებები შევცვალოთ და ასე შემდეგ. ამას ყველაფერს მე ვნახავთ უფრო დეტალურად. კაი, გადავდოთ ეს გვერდზე, შევა მე გამოგვადგეს. და რა თქმა უნდა, აქ უნდა იყოს კაბელი, კი USB კაბელი. შეულებრივი USB, მაგრამ საკმაოდ ხარისხიანი სქელი კაბელია მეგობრებო, რაც ძალიან კარგია და USB Type-C, USB Type-C-ით ბოლოვდება. მშვენიერი, მე მეგონა რომ mini USB ან micro USB იქნებოდა, მაგრამ არა. Type-C, მშვენიერი. ნახოთ კიდე რა არის ყუთში. ყუთში არის კიდევ ესეთი, ღილაკების, key-cap-ების ამოსაღები ინსტრუმენტი. გადავდოთ გვერდზე. და ყუთში მეტი არაფერი არ არის. კაი. მოვიქნიოთ ყუთი და გადავიდეთ ახლა ჩვენს კლავიატურაზე. როგორც გითხარით, კლავიატურა არის ძალიან პატარა, კომპაქტური, TKL-ზე პატარა არის. მშვენიერი კლიკებით, მე ძალიან მიყვარს blue switch-ებზე. საკმაოდ კარგი ზედაპირი აქვს ჩვენს ღილაკებს, key-cap-ებს, ასე რომ ვთქვა და მოდით ახლა ვნახოთ თვითონ switch-ები. მე მგონი რომ აქ არის style switch-ები, თუ არ ვცდები. მოდით ახლა ერთი ცალი ამოვიღოთ და ვნახოთ. აი მეგობრებო, როგორც გითხარით, luch switch-ებზეა, blue switch-ებზე და switch-ები არის არჩევს. კაილია მგონი. ამოუცნობი წარმოების switch-ებია. კაილი არ არის. რა თქმა უნდა არც ჩერი არ არის, იმიტომ რომ $50 კლავიატურაში ჩერი, არ ვიცი ხო რომელ კლავიატურებშია, მაგრამ შეიძლება იყოს კიდევაც $50 ჩერის switch-ებზეც, მაგრამ მოცემულ მოდელში ეს არ არის ჩერი მეგობრებო. კარგით, მოდი დავაბრუნოთ ახლა ეს ჩვენი ღილაკი ადგილზე, თავის ადგილზე. მაგრამ შეგრძნებით კარგად შეიგრძნობა, კაი კლიკები აქვს, ასე რომ ვთქვათ, კლიკები. blue switch-ებისთვის დამახასიათებელი ხმა აქვს. space-იც კარგია, ზოგადად ძალიან კარგად გამოიყურება კლავიატურა. საკმაოდ, ასე რომ ვთქვათ, მძიმეა. უკან ესეთი რეზინებით ეს ფეხები, რა თქმა უნდა, ეს სიმაღლის მარეგულირებელი და აქ ჩვენი კონექტორი უკვე USB Type-C-ით. რა ვიზუალურად მეტი ისეთი განსაკუთრებული აქ არაფერი არ არის და ეხლა რაც ყველაზე მთავარია, უკვე გადავიდეთ მის, ასე ვთქვათ, განათებაზე და უკვე მერე გავტესტოთ რომელიმე თამაში, ეს იქნება CS:GO ან Fortnite. ალბათ უფრო Fortnite-ში გავტესტოთ, იმიტომ რომ სულ CS:GO ამ ტესტებში უკვე ცოტა არ იყოს თემომბესდა. და Fortnite-ში გავტესტოთ. კარგით მეგობრებო, მოკლედ ეხლა შევაერთოთ ჩვენს კომპიუტერში ეს კლავიატურა და უკვე ვნახოთ მისი ფუნქციები. მოგეთ მეგობრებო, შევაერთეთ ჩვენი მშვენიერი კლავიატურა ჩვენს კომპიუტერში, ჩვენს PC-ში და აი თქვენ თვითონ ნახეთ. ძალიან კარგი განათებაა, ძალიან კარგი სიკაშკაშით, მინდა გითხრათ. ცოტა რაღაცა დოზით გაუცებულიც ვარ, იმიტომ რომ არ მოველოდი მე ამ კლავიატურისგან ესეთ კარგ განათებას. და მოდით ახლა ვნახოთ მისი ფუნქციები. ანუ ფუნქციაც რას გულისხმობ, განათების ფუნქციები. ანუ
function ღილაკი, მეგობრებო, როგორც ყოველთვის სტანდარტულად ვაწვევით ამ ღილაკს და შემდეგ ტაბით ვცვლით ფუნქციებს. აი ესეთი ტალღოვანი, რამოდენიმე ტალღოვანი ეფექტი აქვს, რამოდენიმე ტიპის, აი თქვენ თვითონ ხედავთ. შეგახსენებთ, რომ RGB განათება, ეს არ არის rainbow განათება, ეს არის RGB განათება, მეგობრებო. აი ესეთი ფუნქციები, ესეთი განათებები, რეჟიმები. რა ხდება? აი ესეც ჩვენიერი. განათება თქვენ თვითონ შეაფასეთ, მეგობრებო. საკმაოდ ლამაზია და საკმაოდ კარგია. ესეთი კიდე. ესეთი, ამ ფუნქციას ქვია თუ არ ვცდები ვარსკვლავების ცვენა თუ რაღაც მსგავსი. კიდევ ესეთი ტალღოვანი ეფექტი. ესეთი ეფექტი კიდე. ესეც საკმაოდ ეფექტური და ლამაზია. თუ არ ვცდები 16 ეფექტი აქვს, მეგობრებო, განათების. ლამაზია, რა თქმა უნდა. ძალიან. და აქვე შეადარეთ ჩემს კლავიატურას HyperX. ეხლა აქ ეს key-cap-ები მე სხვა key-cap-ები მაქვს დაყენებული, მეგობრებო. ასე რომ, ხო ხდებით. ეხლა შევეცდები, მოდი ეს key-cap-ებს აქ გადმოვიტან და ვნახოთ უკვე, როგორ გამოჩნდება რა. ესეთი განათება კიდე, აქ ესე ფერებს ვსვლის უბრალოდ. და დავბრუნდით ისე ჩვენ სტანდარტულ ტალღოვან განათებაზე. ეს. კარგით, მეგობრებო, მოკლედ ეხლა მოდით აბა შევცვალოთ. თუ ჩავა ეს key-cap-ები. მე მგონი რომ უნდა მოერგოს უპრობლემოდ. შვენიერი, აი მეგობრებო, მოერგო. HyperX-ის custom key-cap-ები, აი ესეთი გამჭირვალე ძირით. ეს მატებს განათების სიკაშკაშეს და უფრო ეფექტურად გამოიყურება ჩვენი ღილაკები. იმედი ეხლა არ დავლეწავ რამეს თეო. მაგრამ არ გონია რომ დავლეწო. მაგრამ არა, მეგობრებო, არ ჭდება კარგად. არა ჭდება. არა, კარგად ჭდება. აი მეგობრებო, ესე გამოიყურება უკვე ჩვენი custom key-cap-ებით, შეგვიძლია შემდეგ ვისაც სრული გექნებათ, დაამატოთ ესეთი ღილაკები, ასე რომ ვთქვათ. და ეს რაც შეეხება ჩვენი კლავიატურის განათებას, ეფექტებს, შვენიერია, ძალიან კარგია, ეფექტურია. რასთავარია, სიკაშკაშე მომეწონა, იმიტომ რომ კლავიატურებში ცოტა მოიკოჭლებს ხოლმე ეს ფაქტორი, არ არის საკმარისად, ასე რომ ვთქვათ, კაშკაშა განათება და ამიტომ ეფექტიც ცოტა ისეთია. სუსტი. კარგით, მეგობრებო, მოკლედ ეხლა მოვრჩეთ აი ამ ჩვენს განათების ეფექტებს და უკვე გადავიდეთ, რაც ყველაზე მთავარია და რაც ყველაზე მოთხოვნადი არის გეიმინგ კლავიატურებში, ეს უკვე არის როგორ გვაჩვენებს მის შესაძლებლობებს უკვე უშუალოდ თამაში. მოკლედ დაგიბრუნდებით. მოგეთ, მეგობრებო, ჩავთეთ ჩვენი საყვარელი თამაში Fortnite-ი. ჩვენი რა, თქვენი საყვარელი თამაში. მე უკვე კაი ხანი აღარ ვთამაშობ ამ თამაშს. John Wick-ი, თემები, დვიჟენიები, რა მოდაშია ვამბობენ და მოკლედ. გავტესოთ ახლა აქ. ნახოთ როგორ გამოიჩენს თავს. ერთ შეხედვით კარგია, მაგრამ უნდა აღვნიშნო, მეგობრებო, დისკომფორტს ცოტა განვიცდი, იქიდან გამომდინარე, რომ ზომები არის პატარა და ეს თვითონ ღილაკებიც, რა თქმა უნდა, ეხლა ზომასთან შემცირების, ზომის შემცირების გამო მდებარეობა ცოტა შეცვლილი აქვს, ეხლა აქ ხედავთ რამხელა ადგილია და აქ რამხელა პატარა ადგილია და ამის გამო ცოტა ღილაკები გადანაცვლებულია, მაგრამ არ დაზარავდა აქ shift-ი, გრძელი shift-ი არას ძალიან მომწონს. შვენიერია თამაშებში რა. ეს კაია რომ გაითვალისწინეს, იმიტომ რომ ესეთ პატარა კლავიატურებში ზოგ შემთხვევაში აკეთებენ ხოლმე აი იგივე პატარა shift-ს, როგორც არის აი ეგეთ მხარეს, აი ნახეთ. აქ არის შეულებრივი, ასე ვთქვათ, სრული ზომის shift-ი. კაი, მოდი ახლა ჩავხდეთ სადმე. სად ჩავხდეთ? მოიცა ის სად არის ბიჭო, შახტა, აი აქ. მაღარო ელებს შემოვევლე, მაღაროში. სად არის? სად ყოფილა თეო. ახლა იქ სანამ ჩავხდები, 90 კაცი იქნება. კაი, არა უშავს აქ ჩავხდეთ. ერთს ხედავ უკვე, იმედია ერთს მაინც მოვკლავთ. ხალისი ჩვენთან არის. დენერისი არ ქვია იმას. დრაკონი როოს. ეგარი, აი მის დრაკონია ეს. მოკლედ. დავაი. თავარი სუნთქვა, მეგობრებო.
კლავიატურა მშვენიერია, მოკლედ. არ აგვიანებს არანაირად. ოპა. ეს რა არის, ბიჭო? ეს რამდენი რამე დაუმატებიათ, მეგობრებო, ამ აპდეიტებით, რა ხდება? აჰა, უკვე მესვრიან ბაზარია რა. ოპა! ამაფიქსირე მეთეო რა, მოგალი. ჩემზე უარესი შემხვდა ვიღაც ბიჭო, ეს რა იყო? ესე იგი მეგობრებო, მოდით ახლა ამით მოვჭეთ ჩვენს gaming test, ერთი კაცი მოვყალით და ეს სრულიად საკმარისია. რაც თავარია უკვე ვნახე ჩვენი კლავიატურის შესაძლებლობები თამაშებში, თამაში. ამჯერად უკვე Fortnite იყო ეს, CS:GO-ს აღარ ჩავრთავ, იმიტომ რომ ხვდებით ახლა CS:GO მართლა ცოტა მოსაბეზრებელია, გავტესტავთ ხოლმე სხვადასხვა თამაშებში. ჩვენს device-ებს. რა შეიძლება ახლა ამ კლავიატურაზე რომ ითქვას? მინუს კიდევ ერთხელ აღვნიშნავ მეგობრებო, მინუსი ჩემთვის პირადად ის არის, რომ არის პატარა, პატარა როა კარგია, ზომებიდან გამომდინარე იკავებს ძალიან პატარა ადგილს ჩვენს მაგიდაზე, რა თქმა უნდა, რაც უფრო პატარაა კლავიატურა, უფრო დიდი შესაძლებლობა გვაქვს მაუსის, ასე ვთქვათ, პოზიციონირების, გეიმერებს ეს არ გესწავლებათ. მაგრამ ამ პლუსთან ერთად არის მინუსი ის, რომ გითხარით, რომ ჩვენი ღილაკების განლაგება არის ცოტა უჩვეულო ჩემთვის, იმიტომ რომ იგივე ბეჭდის დროს, რო ბეჭდავ რაღაცეებს, მეშლება, ცოტა ხო ხდებით, მისაჩვევია ეს ყველაფერი, მაგრამ ეს პრობლემა დიდი ისეთი არაფერი არ არის, რამოდენიმე 1-2 დღე და დამერწმუნეთ, რომ იგივენაირად მიეჩვევით, რაც არის ეს სრულყოფილ დიდ კლავიატურაზე. მოკლედ, საერთო ჯამში მე ძალიან მომეწონა ეს კლავიატურა, არის ხარისხიანი თავის ფასიდან გამომდინარე, ძალიან კარგი განათება აქვს. ეს არის უდიდესი პლუსი ამ კლავიატურის, ძალიან კარგი key-cap-ები აქვს, მეგობრებო, ძალიან ხარისხიანია და მოდით ახლა ვნახოთ დამავიწყდა ეს, რომ მე ნახა დასაწყისში, კი, double shot-ია, მეგობრებო. Double shot key-cap-ებია, ეს ნიშნავს იმას, რომ ცვეთა მედეგია და ძალიან, ასე რომ ვთქვათ, ძნელად გაცვდება ეს ჩვენი გრავირება ჩვენს ღილაკში. გირჩევთ, ვინც ეძებთ პატარა კომპაქტურ კლავიატურას, იცით ჩემგან, რომ ცუდ პროდუქციას ნამდვილად არ გირჩევთ. მნიშვნელობა არ აქვს ჩემთვის დასპონსორებული ვიდეო იქნება ეს თუ არა დასპონსორებული, პლუსებს და მინუსებს პირდაპირ ვამბობ, არანაირ რეკლამირებას, ტყუილ რეკლამირებას არ ექნება ადგილი ჩემს ვიდეოში ამის თქმა მინდა. ასე რომ მეგობრებო, ლინკი აღწერაში, $50 ამ კლავიატურის ფასი. ეხლა ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული, იყიდით თუ არ იყიდით, გადაწყვიტეთ, გადახედეთ კიდევ სხვა ვარიანტებსაც, იმიტომ რომ ამ ფასის დიაპაზონში არის საკმაოდ უკვე დღევანდელ დღეს საკმაოდ დიდი არჩევანი, აწონ-დაწონეთ და მოკლედ შეიძინეთ თქვენთვის სასურველი კლავიატურა. უღრმესი მადლობა მეგობრებო თქვენ, უღრმესი მადლობა სპონსორს ამ კლავიატურისთვის და ჩვენ კიდე შევხვდებით ჩვენს სხვადასხვა მიმოხილვის ვიდეოებში და არა მარტო მიმოხილვის ვიდეოებში. ეს იყო ჩემი კომენტარი. მოკლედ მეგობრებო, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. აბა კარგად.